მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, კეთილი სურვილებით. დღეს ჩვენ ჩავწერთ საჯარო ვიდეოს. აი ამ შვენიერ გარემოში ვიმყოფები, ეს არის თბილისი, ვაკის პარკი. დამეთანხმებით ალბათ, რომ რაღაცა სასწაული სიტუაცია, სიმშვიდე, ჩიტები ჭურტული. და მე ახლა შევალ ამ ერთ-ერთ შვენიერ გადახურულ ადგილას, რომელიმეში. ვუდით ავირჩევ შუას. იქ მოვთავსდები, უდროთ და გავშლი თქვენთვის სტაროს. ესეც ასე, მოვედი ჩემ საყვარელ ადგილზე. ესეც ასე. გამთავსდით ჩემს ჩვეულ ადგილას. მიყვარს ეს ადგილი ძალიან, ძალიან. და თქვენთვის გავშლი ტაროს საჯაროდ. ასე თემაზე. თქვენი მოლოდინი მომავლიდან. რას ელოდებით? პერსპექტივების, სურვილების ასრულების. ნახეთ. რა პასუხი იქნება თქვენთვის? ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა ამ სათაურით აირჩევს ამ ვიდეოს, ესე იგი, მისი ბედი ყოფილა აი ამ ინფორმაციის მოსმენა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება მართლაც თქვენი იყოს ეს ინფორმაცია და თქვენზე რეზონირდეს. ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა. და რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ უზუსტესად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. ამიტომაც ეს არის საჯარო გაშლა. არხი კი გამოწერილი აქვს უკვე 8000-მდე ადამიანს, რისაც პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყოველ თქვენთაგანს. ასე, დავიწყოთ ტაროს გაშლა ასე თემაზე, თქვენი იმედი. მომავლის იმედი. თქვენი მომავლის იმედი, როგორ ხედავთ ახლა? და თქვენი იმედების ასრულების პერსპექტივა. თქვენი მომავლის იმედი. თქვენი იმედი არის, როგორღაც რომ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან, რა სიტუაციაშიც იმყოფებით ახლა. და რა სიტუაციაში იმყოფებით, აქედან ჩანს, რომ თქვენ გინდათ რომ რაღაც უკეთესად იყოთ, განსაკუთრებით უფრო ფინანსურად. ფინანსური პრობლემა გაფიქრებთ, უკეთესად გინდათ იყოთ. თუმცა ცუდად არ ხართ ახლა. მაგრამ რაღაცა პერსპექტივები არის თქვენს წინაშე, შეიძლება ახალი სამსახური იყოს, შეიძლება ახალი რაღაცა კარიერა იყოს. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები თქვენთან ერთად. თქვენთან ერთად ვინ დგას? აბა ნახოთ, თქვენს გვერდით მდგომი ადამიანები. თქვენს გვერდით მდგომი ადამიანები. მაინდამაინც თავს არ იწუხებენ თქვენს გვერდით მდგომი ადამიანები, რომ თქვენ კარგად იგრძნოთ თავი. უფრო იცით რა არის, უფრო დამოუკიდებელი ხართ. დამოუკიდებლად იბრძვით, იცით. აბა ნახოთ, ამ ადამიანებისგან, აი თქვენს გვერდით მდგომი ადამიანებისგან, რომლებიც აი ასეთ პასიურ მდგომარეობაში არიან და იმათ როი თქვენ თავისთავად გაჭირვებიათ. ხელცხომ არ გიშლიან თქვენ, ხელცხომ არ გიშლით თქვენ აი ამ წინსვლაში, აბა ნახოთ. ერთ-ერთი ასეთი ადამიანი არის უფრო მამაკაცი და აბა ნახოთ, რასთან დაკავშირებით ჩანს ეს მამაკაცი თქვენს ცხოვრებაში. რაღაც ასე რაღაცნაირად ირიბად, მაგრამ მაინც გიშლით ხელს. ო, ამოვიდა სიყვარულთან დაკავშირებით. ესე იგი, როგორც ჩანს, პირადი ურთიერთობა, რომელიც აი ძალიან გაფიქრებთ, თქვენს ემოციებზე ძალიან მოქმედებს, ეს პირდაპირ მოქმედებს თქვენს საქმიანობაზედაც. თქვენი ემოციები, თქვენი მიდგომა, თქვენი ფიქრები. ვინაიდან აქ ამოვიდა ახლა პირადი ურთიერთობა, რომელიც პირდაპირ გაცავთ, პირდაპირ კავშირშია თქვენს კარიერასთან და რომელიც ზემოქმედებას ახდენს ირიბად თქვენს განწყობაზე და ეს განწყობა კიდე თქვენს საქმიანობაზე.
მოდი შევეკითხოთ ამ ადამიანის ფიქრები და განწყობა თქვენს მიმართ. ამ ადამიანის ფიქრები და განწყობა თქვენს მიმართ. ეს ადამიანი რა თქოს ისე ზურგში ქცევით, მაგრამ არც გასულია. გასულიც არ არის თქვენი ცხოვრებიდან, იცით? რაღაც ისე ფიქრობს, ეფიქრება თქვენზე. უფრო კი არა ფიქრება, უფრო სწორად გაგვირდებათ, მოდით აი ასე რომ დავაკონკრეტოთ. გაგვირდებათ. ზურგში ქცევით არის, პასიურ მდგომარეობას ამჯობინებს. თან გაგვირდებათ, თან წინ იყურება. რაღაც ახალი მომავლისთვის, ახალი ურთიერთობისთვის წინ იყურება. და რა ინტერესებს თქვენგან, აღარ ვნახოთ. რა ინტერესებს თქვენგან? აი, როგორც დამკვირვებელი სიამოდის. გაგვირდებათ, ნახეთ, კიდევ მეორე არკანი, გაგვირდებათ. რა ინტერესებს ამ ადამიანს? აქვე ამოვიდა ესეთი არკანი, რომელიც მიგვანიშნებს, რომ ეს ურთიერთობა არის, როგორც იცით, განვითარებადი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა ვითარდება, თქვენი ნაცნობობა ვითარდება. აი ესეთი კონფლიქტური, რაღაც პატარ-პატარა კონფლიქტური ჩანართებით თქვენ ერთმანეთს უკეთესად სწავლობთ. რაღაც რაღაცებს, რაღაც ახალ-ახალ რაღაცებს იგებთ თქვენი ხასიათიდან. თქვენ მისი ხასიათიდან და ის კიდევ თქვენი ხასიათიდან რაღაც ახალ ნიუანსებს იგებს. მინდა გითხრათ, რომ ეს არის, იცით რა არის, პერსპექტივა არის აქ. ხანგრძლივად ერთად ყოფნის პერსპექტივა არის. თუმცა გაგვირდებათ ეს ადამიანი, მაგრამ გაგვირდებათ, იმიტომ რომ დაინტერესებულია თქვენით. არ გადის თქვენი ცხოვრებიდან. ნახოთ ახლა რამდენად თქვენია ეს პიროვნება. რამდენად მოსწონს სამყაროს, რამდენად მოსწონს სტაროს. აქ ჩანს, იცით როგორი რაღაცა, რომ თქვენ მიყვებით თქვენს იმპულსებს. იმპულსებს, როგორ იცით, აი გზნობებს. არაქვეცნობიერს, არამედ ხორციელ გზნობებს აქცევთ ყურადღებას და მიყვებით აი ამ გზნობებს. და მინდა გითხრათ, რომ აი ამ გზნობების მიყოლა, ხო, არ არის ჭკვიანური ნაბიჯი თქვენი მხრიდან. უნდა რაღაცას კიდე სხვა შეგრძნებები ჩართოთ ამ ურთიერთობაში. ეს არის უფრო გადაფასებები, ეს არის უფრო მეტი ჩაკვირვება, მეტი დაკვირვება, ჩაფიქრებული პიროვნების უფრო კარგად შესწავლა და შეცნობა. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა, ნახოთ. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ანუ ამოვიდა ისევ პიროვნება. პიროვნება არამყარი გრძნობებით თქვენს მიმართ. ეს პიროვნება დღეს არ არის მზად, რომ თქვენთან ერთად ოჯახის შექმნას. ეს არის რაღაცა ზედაპირული ისეთი გრძნობები, რომელიც შეიძლება ძალიან ადვილად გაქრეს, თუმცა თქვენ ამის საშუალებას არ აძლევთ. თქვენ მისთვის ხართ საინტერესო. სტაბილურად საინტერესო. აბა ნახოთ, ესე იგი, პერსპექტივას რამდენად ხედავს ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. როგორ ეს არის ინფორმაცია, იცით? ურთიერთობა გრძელდება, ინტერესი არნელდება, მაგრამ როგორც ასეთი, აი რაღაცა სერიოზულობას მოკლებულია. სერიოზული, აი რასაც ქვია, მე მხედველობაში მაქვს ოჯახის შექმნა. აი ასეთი სერიოზულობა, იცით? ანუ ურთიერთობა, რომელიც აგებულია უფრო ხორციელ ინტერესზე, გესმით? ასეთი ურთიერთობა დიდხანს არ ძლებს, როცა მარტო ხორციელი ინტერესია. რა თქმა უნდა, მამაკაცის მხრიდან. მამაკაცის მხრიდან მოდის იმპულსები. ძალიან ისეთი მიმზიდველი, მაცდური, ქარიზმატული და მას იმედი აქვს, რომ ისე იქნება თქვენთან, როგორც მას უნდა. კარგით, მოდით აღარ შევხედოთ ახლა ლენორმანს. ლენორმანსაც დავეკითხოთ, რა ინფორმაცია მოდის თქვენკენ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ სიტუაციაზე. თქვენი იმედი, მომავლის იმედი და უმრავლესობა ქალბატონებისა, რაზედაც ფიქრობს,
იმ ინფორმაციას მაწვდის ახლა მე ტარო. იმედი. პირველი, ესე იგი, საუბარ, ეს ამ თემის, ამ ვიდეოს პირველი რაღაცა ნაწილი დაეთმო უფრო პირად საკითხებზე. და ძალიან მოკლედ შევეხები ფინანსურ საკითხებსაც. ესე იგი, კიდევ ვაგრძელებ პირად საკითხებს. თქვენი იმედი ჩანს, აი ნახეთ. თქვენ იმედი ამ ურთიერთობაში ძალიან ლამაზი არკანია, არკანებია და არკანია საერთოდ ზოგადად. ეხლა ეს პიროვნება რაღაც შანსის თითქოს გასულია თქვენი სივრციდან, მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით. დროებით არის ეს გასვლა და ჩანს რაღაც სამყაროს თანადგომა, დღისით, მზისით, შეხვედრა ამ ბედნიერების, რაღაც ბედნიერი ვარსკვლავების ფონზე. იღბალი, ფორტუნა, რომელსაც თქვენ ელოდებით ამ ურთიერთობიდან, ეს არის რაღაც ბედნიერი შეხვედრა თქვენთვის. გრძნობები, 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 რა გრძნობები იმძლავრებს ამ შეხვედრის დროს. გრძნობები, ნახეთ, თქვენი შეხვედრა ამოვიდა პირდაპირ და დახურული წიგნი, რომელიც რაღაც ნათელი ინფორმაციას შეიცავს. ნათელი ინფორმაცია, კარგი ინფორმაცია, საუბარი და ურთიერთობა წარიმართება ძალიან კარგად, ფრიად, პოზიტიურად. და ნახოთ აბა რა წყალქვეშა დინებები შეიძლება იყოს ამ საუბრის მიღმა. არაფერი, არაფერი, კარგი ყველაფერი, ნახეთ როგორ დგას. მონეტების მეფე, კაროლი, დგას თქვენს გვერდით ძალიან კარგად, ძალიან პოზიტიურად, მისგან მოდის ისეთი გრძნობების სიუხვე. იცით, არ არის გამორიცხული, რომ ეს ადამიანი თქვენ გვერდით დაგიდგეთ რაღაც სამსახურშიც კი არა და რაღაცა კარიერაში. მაგრამ აქვე გირჩევთ, რომ სამსახურეობრივი რომანი არ გინდათ და მოერიდოთ ხო სამსახურეობრივ რომანს. კარგით, რას უნდა ელოდოთ ამ მამაკაცისგან? აქ ჩანხართ თქვენ. Ну, ძალიან ისეთი პერსპექტივა მოვიდა, ცოტა მოდით არ გავამხელ ხო? ამას თქვენ თვითონ ნახავთ, რაც უნდა მოხდეს, ის უნდა მოხდეს და იმას თქვენ თვითონ ნახავთ და არ დავაჩქარებ მოვლენებს, არ გადავახტები. შეიძლება აი ამ ინფორმაციის განაცხადმა შეიძლება მოახდინოს თქვენი დაპროგრამება, ამიტომ თავში შევიკავებ მით უმეტეს, რომ უკვე კიდევ გვაქვს სასაუბრო კარიერაზე. პიროვნება, აი ნახეთ, ძლიერი პიროვნება მამაკაცი, გვერდით გიდგათ. გვერდით გიდგათ, მაგრამ რაც უნდა მოხდეს თქვენს ურთიერთობაში, მომავალში, ეს აუცილებლად თქვენ თვითონ უნდა შეიგრძნოთ, თქვენ თვითონ უნდა დაინახოთ იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა არის თქვენთვის გაკვეთილი, სამყაროდან მოვლენილი გაკვეთილი და ეს თქვენ უნდა გაიაროთ, ეს გზა. კარგით, ახლა გადავიდეთ შემდეგ. ძალიან ისე მოკლედ შევეხოთ თქვენი იმედი ფინანსებთან დაკავშირებით, კარიერასთან და სამსახურთან დაკავშირებით. თქვენი იმედი და ამ იმედის განხორციელების პერსპექტივა. ვინც ელოდება ახალ სამსახურს, ვინც ელოდება რაღაც ფინანსურ რაღაც გამარჯვებებს, წარმატებებს, თუნდაც გასაუბრებაში კარგად, პოზიტიურ და კარგი შედეგების მიღებას, აი გასაუბრებები, თუმცა იბარებენ ხოლმე რაღაც ვაკანსიებისთვის და აი ამ გასაუბრებაზე აუცილებელი პირობაა, რომ გამსაუბრებელზე მოახდინოთ პოზიტიური ზეგავლენა, პოზიტიური და კარგი შთაბეჭდილება, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კარგით, შევეკითხოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, თქვენი იმედი, კარგი ნორმალური ფინანსური წარმატების და კარიერის ნორმალურად განვითარების. ნახოთ. ძალიან კარგად ჩანხართ, გაძლიერებული ჩანხართ თქვენ ფინანსებთან და კარიერასთან დაკავშირებით, რაღაც ახალი საქმის ამოწყებასთან დაკავშირებით. შეიძლება ეს მამაკაცი იყოს, რომელიც
დაგეხმარებათ სამსახურთან დაკავშირებით, ან შეიძლება ის იყოს უბრალოდ თქვენ იყოთ ეს გაძლიერებული, გესმით რაღაც ესე ძლიერი ნებისყოფი, ძლიერი რწმენით. ახალი სამსახურის შოვნა. შვენიერი არკანი ამოვიდა, ნახეთ, დაწესებულება ფაქტიურად, დაწესებულება ამოვიდა. თქვენ საღამო ჟამს მიიღებთ ინფორმაციას, შეიძლება მესიჯის სახით, ან ვიღაცისგან მოდის ინფორმაცია სამსახურთან დაკავშირებით. და ნახოთ თქვენი სიხარული ამასთან დაკავშირებით. აი თქვენი სიხარულის გამოჩნდა. ძალიან დიდი სიხარული ფაქტიურად, აი პოზიტიურად ემოციური გარღვევა ესე ჩანს რაღაც ისეთი ძალიან. რასაც ელოდებით, აი იმას რომ მიიღებთ. ოუ, რა მაგარია. ნახეთ ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ახლო მომავალში რაღაც ფინანსური შემოდინება ძალიან უხვად და ჭარბად. წარმატება, კარიერული წარმატება, ფინანსური გამარჯვება, ფინანსური შემოტრიალება ძალიან ისეთი კვეთრი შემოტრიალება ჩანს თქვენთვის. აი ეს მშვენიერი არკანი, თევზები, როგორც თევზები მრავლდება ზღვაში, ოკეანეში, ისე გაგიმრავლდებათ თქვენ შემოსავალი, ფინანსური შემოსავალი, შეიძლება სხვადასხვა მხრიდანაც კი იყოს ეს შემოსავალი. აი ჩემოკარგებო, ესეთი იყო ინფორმაცია თქვენთვის, თქვენი იმედი, თქვენი მომავლის იმედი და ამ იმედების განხორციელების პერსპექტივა. ესეთი მშვენიერი არკანით მინდა გავალამაზო ჩვენი ვიდეოს ბოლო კადრი. მიმდინარეობდა და გაიშალა თქვენთვის საჯაროდ ტარო რაიდერ ვაითი და ლენორმანის ორაკული. მშვენიერი ინფორმაცია გამოვიდა თქვენთვის. მინდა გითხრათ, პირად ურთიერთობაში ცოტა რაღაც გაურკვევლობები იყო, გაურკვევლობები, რასაც თქვენ თვითონ ნახავთ და ეცადეთ, რომ თქვენ თვითონვე დაალაგოთ ეს სიტუაციები, ხოლო რაც შეეხება ფინანსურ მხარეს, ამოვიდა უეჭველი რაღაც ისეთი წარმატება და სიხარული თქვენთვის. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ეს მოწონებარი, ერთგვარი მადლიერება, გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ, თუნდაც ჩემს მიმართ. ეს არის ჩემთვის ძალიან ესეთი მოტივაცია, რომ შევძლო და განვაგრძო თქვენთვის აი ესეთი საჯარო გაშლები და ინფორმაციის მოწოდება. და რა თქმა უნდა, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის საუცილებელი ეს მოწონება და დალაიქებები. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ვიდეოს ქვემოთაც წერია ის აპლიკაციები და ჩემი ტელეფონის ნომერი. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა და პერსონალურად თქვენსავე შეკითხვებზე ინფორმაციის მიღება. თქვენ ამ ინფორმაციით ინდივიდუალურად თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ნებისმიერ სიტუაციაში. თუნდაც ადამიანებთან მიმართებაში, ვინ შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში, ვინ გაუშვათ, ვისთან ღირს ურთიერთობის გაგრძელება ან ურთიერთობის შეწყვეტა, თუნდაც სამსახურთან დაკავშირებით, როგორ აირჩიოთ ესა თუ ის სამსახური, რას მიაქციოთ ყურადღება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თქვენს შეკითხვებზე დაფუძნებით მოხდება. კარგით, დიდი მადლობა ჩემოკარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ. აი ესეთი მშვენიერი განწყობით, ესეთი მშვენიერი გარემოდან გისურვებთ მშვენიერ დღეს, ბედნიერ დღეს, წარმატებას, ორმხრივ სიყვარულს, ერთგულ ურთიერთობას და ბედნიერებას. ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.